გამარჯობა, ეთერშია სოლიდარობის დრო TV4-ზე და გადაცემას გაუძღვები მე დავით ახვლედიანი. გადაცემის პირველ ნაწილში ვისაუბრებთ ეროვნული ერთიანობის სათათბიროს თავმჯდომარესთან, ეკონომისტ თეიმურას მაკარიძესთან, ხოლო მეორე ბლოკში სტუმრად გვეყოლება პარტია სოლიდარობა მშვიდობისთვის პოლიცაბჭოს წევრი გიორგი ირემაძე. მოგესალმებით ბატონო თეიმურ, მადლობა რომ გვეწვიეთ სტუდიაში. უპირველეს ყოვლისა მე მინდა თქვა რომ დღეს არის საქართველოს განმანათლებლის ანდრია პირველწოდებულის სახელობის დღე, ხსენების დღე და შესაბამისად საქართველოსთვის ეს მნიშვნელოვანი თარიღია, მაგრამ მეორეც დღეს ილია მეორემ საქართველოს კათოლიკოს პატრიარქმა გააკეთა განცხადება უწმინდესი ამბობს, რომ ყველა უნდა გაემიჯნოს ძალადობას, მდგომარეობის დაძაბვა, საფრთხეს უქმნის სახელმწიფოებრიობას, უმართავი პროცესების თავიდან აცილების მიზნით უმნიშვნელოვანესია მიღწეულ იქნას დიალოგი. ეს პატრიარქმა ეს სიტყვები ბრძანა იმ ვითარებასთან დაკავშირებით, რომელიც შექმნილია საქართველოში, ჩვენ ვხედავთ ყოველდღიურ რეჟიმში, როგორ ხდება დასავლეთიდან მართული ასოციაციების მიერ მოწოდებული და ესეთი ორკესტრირებული აქციები, დაწყებული თავისუფლების მოედნიდან რუსთაველის გამზირი და დამთავრებული მელიქიშვილამდე. ძირითადი მასა არის, რა თქმა უნდა, ახალგაზრდები და ასევე იყო დღეს ექსცესი, ვაკემდე ავიდნენ ვაკის ტაძრამდე და ასევე ვაკის ტაძრის წინამძღვარმა მამაშალვა კეკელიამ იქ დაპირისპირებას ჰქონდა ადგილი, სიტყვიერს მართალია, თუმცა შემდეგ თავის სოციალურ გვერდში გააკეთა მოწოდება. სანამ ჩვენ დავიწყებდით საუბარს, მე მინდა რეჟისორს ვთხოვო გაუშვას ეს მამაშალვას მოწოდებიდან ამონარიდი. ღმერთმა დააგლოცოთ, ღმერთმა მადლი და წყალობა არ მოგაყო და ღმერთი შეგეწიოთ. ახლა ამწეს ტაძარში ვიყავი, ნათხოვნა დამეწყვა ხა და ჯგუფმა ჩამოიარა და ტაძარში მოგვივარდნენ. დამეწყე ჯერ ყვირი მოღალატეებო გამოდით, ეკლესიის მტრებო გამოდით, ქვეყნის მტრებო გამოდით. ჩვენ გვეუბნებიან მოღალატებს, ქვეყნის მოღალატეს მეძახიან. რატომ მეძახიან მოღალატს? აი რა გავაკეთეთ? ისეთი რო გვეუბნა, მე მთხოვე რომ რატო არ დგახარ? ეკლესიას აგინებენ, პატრიარქს აგინებენ. პატრიარქს აგინებენ პირდაპირ, ეკლესიას აგინებენ, აგერ გამოდის გუშინდელი ჩემი ქადაგება დაბლოკეს და გააუქმეს. ახლა ამასაც ალბათ დაბლოკავენ და გააუქმენ, ამიტომ გთხოვთ რომ ეს ვიდეო ყველამ გადაწერეთ და ისე დაიდოს ეს ვიდეო და ყველამ ნახოს რომ ესეთი ძალადობით ეკლესიაში მოგვივარდნენ კომუნისტები ზუსტებოდა ეგ ეკლესიაში მოვარდნა ხალხის უწყლების ტაძრებიდან გამოყვანა დახვრეტა ზუსტად ეგ იყო ქუჩაში დადგენ ტაძრის წინ და გეძახიან მოღალატე გამოდით ტაძარში რატო შვიდობიანი პროტესტი აი შვიდობიანი პროტესტი შვიდობიანი აქცია წარმოიდგინე შვიდობიანი აქცია ტაძარში გივარდება და გიყვირიან და გეუბნებიან გამოდი გარე შემოღალატე შენ ქვეყნის მტერო შენ ისა უბრალოდ მე რა არ მესმის იცი აი რა ამით რას აღწევთ ამით რა უნდა მივიყოთ ამით ნუ ეს იყო ნაწყვეტი ამ მოწოდებიდან სასულიერო პირის მამაშალვა კეკელიასი. ბატონ თემურას, თქვენ როგორ შეაფასებთ არსებულ ვითარებას? ყველაფერი მიდის თუ არა იქითკენ, რაც გაწერილია პირდაპირ შარპის და აკერმანის ეგრეთ წოდებულ ფერადი რევოლუციების მეთოდოლოგიაში, რასაც ჩვენ ვაკვირდებით თბილისის ქუჩებში. მოგესალმებით, მადლობა მოწვევისათვის. დაგლოცოთ უფალმა, დღეს ნამდვილად დიდი დღეა მართლმადიდებლური სამყაროსათვის და მრავალ ზაგვასწროს ამ დღეს სრულიად საქართველოს და ის მორწმუნე ხალხი, მორწმუნე ქართველები და აგრეთვე არა მარტო ქართველები, მორწმუნე მსოფლიო, რომელიც საერთოდ სულით მტკიცე ტვირთს ატარებს თავის ცხოვრებაში. რაც შეეხება ძალიან მძიმე კადრები ვიხილეთ ახლა, ძალიან ცუდია ეს სანახავად, გასათვით ცნობიერებლად მით უმეტეს და როდესაც საღი თვალით და პირდაპირ ხედავ იქ შეიძლება ნერვები უმტყუნოს ვინმეს. იმიტომ რომ შეურაცხყოფა, სულიერი შეურაცხყოფა ჩვენი სიწმინდეებისა, ეს არის ფაქტიურად გამოცხადებული ომი. და მე ნამდვილად კიდევ გავიმეორებ ამას ძალიან ბევრმა წაუყრუა საერთოდ როდესაც დაარქვეს გავრილოვის ღამე. არავითარი გავრილოვის ღამე არ ყოფილა, მაგ იყო შეთქმულება მსოფლიო მართლმადიდებლობის წინააღმდეგ. და აი ეს ხორციელდება და უფრო მეტიც. მე ისეთი ინფორმაცია მაქვს ამ ხრივ, რომ ეს უფრო და უფრო გადაიზრდება უფრო ტუტუცურ მოვლენაში, ასე ვთქვათ, რბილად და იქნება მეტი შეჭრები იქნება, მაგრამ ეს უნდა ფაქტიურად აღკვეთოს ხალხმა. ხალხმა და სახელმწიფომ მით უმეტეს, იმიტომ რომ
მთელი ისტორიის ნათელი პერიოდი, რომელიც გაზრდებს მთელ ჩვენს ქვეყანას, ჩვენს სამშობლოს, არაერთი მაგალითებია ისტორიის ფურცლებიდან და აი ამისთვის ღირს თავის გაწირვაც კი. თუ დადგა ეს ისტორიიდანაც გვახსოვს ანალოგიური, ეს იყო ზუსტად 1999 წლის 9 აპრილის დღეებში წინა დღეს უწმინდესი და უნეტარესი გამოვიდა პირდაპირ მომიტინგეების და მიმართა მათ, რომ უმჯობესი იქნებოდა დაშლილიყვნენ, ვინაიდან საფრთხე იყო რეალური. აი სწორედ ეს იყო მისი სიტყვები, რომ საფრთხე იყო რეალური. იქ მოწოდებები იყო, სხვათა შორის იქ იყვნენ ეროვნული მოძრაობის წარმომადგენლებიც, რომლებიც პრინციპში არ დაეთანხმდნენ პატრიარქის ამ მოწოდებას. და როდესაც ის 16-დან სხვადასხვა ასაკის პირტიტველა ბავშვები იყვნენ, ხო, ის გოგონები, რომლებიც დაიხოცა მაშინ 99 წლის 9 აპრილს, ეს ეროვნული მოძრაობის ლიდერები, პრინციპში თავს უშველეს ასე გამოდის. ყველას არ ეხება, რა თქმა უნდა, მაგრამ ეს მსხვერპლი იქნა გაღებული ქვეყნის მიერ, რომელმაც არ შეისმინა ერის სულიერი მამის მოწოდება. გეტყვით? ამჟამადაც თითქმის ასე არ არის ჯერ დაძაბული ვითარება, მაგრამ აი ეს პერმანენტული აქციები ჩვენ კარგად გვახსოვს, როგორ ვითარდებოდა მოვლენები 10 წლის წინ კიევში. ზუსტად მე არ დავამთავრე ბოლომდე რა, რაც თქვენ კითხვა დასვით. ზუსტად ერთ-ერთში ხორციელდება იმ გეგმის მიხედვით, რაც თქვენ ბრძანეთ ბატონ დავით რა და უფრო უარესიც კი, იმიტომ რომ სათადარიგო გეგმებია, რომელიც ჩვენ არ ვიცით. კი. თან იქ ეს გრძელდებოდა მთელი 3 თვის განმავლობაში და გარდამავალი ვითარების დაძაბვით ან დამშვიდებით. ანუ თუ ის ტალღა რამდენიმე დღიანი აქციებისა და ძალოვნების მოქმედებისა უკვე მინელდა და ისეთი აქტიური აღარ არის ეს ჭავლით დაშლა ეს პიროტექნიკის სროლა აქციის მონაწილეების მხრიდან ახლა პერმანენტული ეს აქციები მსვლელობები ეწყობა ეს პროტესტის გამოხატვის ასეთი ფორმით მამაშალვამ რაც განაცხადა, ანუ ფაქტიც იყო, სხვა ტელევიზიებშიც გამოჩნდა ეს კადრები, აი გლობალისტური არხების მიერ ისინი რა თქმა უნდა დაყვებიან ამ აქციის მონაწილეებს და ეს სიტყვიერი დაპირისპირება იყო. ანუ ეს ახალგაზრდები მიუვარდნენ ტაძარს, ეკლესიას და სასულიერო პირს პირდაპირ რაც თქვა მამაშალვამ აი მოღალატეებს ეძახიან და არ ისმენენ არავისას, ანალოგიები იყო. კიევშიც იყო იგივე. ანუ ჩვენ ხედავდით იქ აი ეს ეგზალტირებული ურწმუნოები პრინციპში პირდაპირ შეიძლება ითქვას აი ამ ნაციონალურ ულტრანაციონალისტურ ნიადაგზე, რომ ტაძრების დარბევებით საკმაოდ ვნახეთ უკრაინაში. ასეთი ოკულტური რიტუალებიც საკმაოდ იყო, აქაც გამეორდა იგივე. ჩვენ ვიხილეთ როგორ დაწვესა ეს კუბოს სასახლე, რომელზეც გამოხატული იყო მაცხოვარი. ნახეთ ასევე ეს ვუდუს რაღაც ოკულტური ფიტულზე ნემსების ჩარჭობა და ეს მჩხიბაობა, სატანისტური რიტუალი ერთ-ერთში მეორდება, აი სწორედ ის მოწოდებებიც ანალოგიური, თავად შეკაზმულობა, ჩაცმულობა ამ ადამიანებისა. ეხლა მე ამას წინა დავაკვირდი 3 ნიღბიანი სოციალურ ქსელშიც გამოჩნდნენ, რომლებსაც ჰქონდათ ასეთი პაპიემაშეს ნიღბები სახეზე, ვითომ ერეკლე მეორეს, ასევე დავით აღმაშენებლის და კიდე რომელიღაც მესამე მეფის იყო, არ მახსოვს უბრალოდ ზუსტად, მაგრამ ისინი უფრო წააგავდნენ აი უახლეს გენდერს, რომლებსაც ეწოდებათ კვადრობერები, რომლებიც აი ნიღბებით ადიან, ან 4 ფეხზე დგებიან, ან ყეფენ, ან ცხოველების ნიშანთვისებებს იმეორებენ, აი ზუსტად ასეთივე პერფორმანსის ნიშნები იყო. ანუ კვადრობერები იყვნენ ფაქტობრივად ესენი. ეს ნიღბიანები. ხო და ისინიც აკეთებდნენ ამ მოწოდებებს. ანუ ერთ-ერთში გავს ეს სცენარი, როგორც ვითარდება მოვლენები საქართველოში. ბატონ თემურ, უფრო რომ დავაკონკრეტოთ, ახლა ქართველებს ისიც აქვს ნათქვამი ფილმებშიც არის გიორგი სააკაძეში და რა ვიცი, ისტორიულ ფილმებში, სადაც ვიწროა იგაწნეს.
რო ამბობენ. თუ კი ესენი მიაღწევენ თავიანთ შედეგს, რაც სურთ. ფერადი რევოლუცია, ხელისუფლების ჩამოშლა, შევარდნა ასეთი ულტრანაციონალისტ რავი რა დავარქვა ახლა ბოლშევიკებიც არ იქცეოდნენ ალბათ ასე. ყოველ შემთხვევაში თუ კი ის განზრახვა რაც მათ აქვთ დღის წესრიგში განხორციელდა. შემდეგ რას ვიღებთ? აი თქვენი ბატონ დავით ძალიან მტკივნეული კითხვა დასვით რა როგორც ერთი უფლის ჯარისკაცი მიმძიმს რა პასუხის გაცემა მაგრამ შეძლებს დაგვარად მე მობილიზდები და ჩემი გამოცდილებიდან გამომდინარე გაგიზიარებთ ნამდვილად ჩემ ხედვას. შორს რომ არ წავიდეთ კიდევ ბატონ დავით გავიხსენოთ რა გააკეთეს გლდანში პირდაპირ ტაძარში შეუვარდნენ და იქიდან გამოათრიეს ჯერ ხალხი მრევლი შეურაცხყვეს ეს უკვე დიდი ხანია დაწყილი ფაქტიურად ჩვენ ეხლა ვართ ღია ომში უკვე ღია ომში ამას უკვე აღარ ჭირდება სხვა შეფასება იმიტომ რომ ყველა მხრიდან გვიტევენ რა ეხლა არა მარტო პირდაპირ აი უკანასკნელი ბასტიონი რაც არის ყველაზე მდგრადი სულიერად მდგრადი და ეს დამოკიდებულია ხალხის რწმენის სიმტკიცეზე რომ არ გატყდეს და არ ესე იგი არ შეაღწიონ უფრო ღრმად ეხლა უკვე ღიად უტევენ და ფიზიკურად უკვე დაუპირისპირდნენ აი დღეს უკვე აი რაც მამაო კეკელიამ გააკეთა მამაომ გააკეთა განცხადება უკვე მოწმობს ფაქტი მაგას და ნამდვილად აი მე მახსენდება კიდევ კიევ-პეჩორის ლავრის ვარიანტი იქ რა გააკეთეს და რა რიტუალები ჩაატარეს მე რა არის იცით აი მებადება ესეთი კითხვა აი ვის ტვინში მოიხარშა აი იმ კუბოს გამოტანა და დაწვა აი იმ ვითარებაში და იმ მომენტში როგორც იყო და თან იქ წაუძღვარეს კიდევ აი ესეთი ვარიანტი რომ იქ უფლის გამოსახულება არ იყო მაგრამ პირდაპირ ყველა რაკურსით ყველა გვერდხედიდან ზედხედიდან წინიდან ყველანაირად ესე იგი უფალი არის გამოსახული და ეს არის გამიზნული უკვე მოსახლეობის წინააღმდეგ და მართლმადიდებლობის წინააღმდეგ დაწყებული უკვე აი ეს კამპანიას ვეღარ დავარქვე ეს არის ღია ომი და არც მალავენ აბსოლუტურად იმიტომ რომ ამას მე ფაქტიურად უწოდებ დედაქალაქში მაგალითად პარიზულ ესკიზებს ბჭყალებში ეხლა რას დაამგვანეს დედაქალაქი რას დაამგვანებენ წარმომიდგენია ამ შემთხვევაში ზუგდიდს ქუთაისს ბათუმს და ასე შემდეგ ეხლა რატო ვახსენე პარიზული ესკიზები რა ეგრეთ წოდებული რა იმიტომ რომ ისტორიის საფრანგეთის ისტორიის ფურცლებიდან ვიცით ჩვენ აყროლებული გვამები პარიზის ქუჩებში ძაღლი როდესაც ცხოველები მიყვნენ მისეული იმაზე და ეს სხვათა შორის მადამ პარიჟანკას დამსახურება არის ჯერჯერობით საიტაც მიდის ეს იმიტომ რომ აი ეს ჩვენი ეგრეთ წოდებული პრეზიდენტი გამოვიდა და მოუწოდა ამ ახალგაზრდობას ამ მასწავლებლებს მოსწავლეებს და ყველას ფაქტიურად წინააღმდეგობა გაუწიონ არჩეულ ლეგიტიმურ ხელისუფალს, იმიტომ რომ დაახლოებით 1.200.000-ზე მეტი ადამიანის არჩევით მოხდა ამ მთავრობის არჩევა და რა თქმა უნდა მივესალმები და არსად გაყალბებული ვარიანტი თუ სადმე იყო ეუთო ოდირის დასკვნაც არ იქნებოდა, ხო, მაგრამ ეხლა ესენი ნამდვილად გეთანხმებით 100%-ით კი არა 1000%-ით ზუსტად იმ გეგმის ყველა პუნქტი სრულდება ჯერჯერობით. რადგან ახსენეთ სალომე ზურაბიშვილს გულისხმობდით თქვენ. ხვალ არის პრეზიდენტის არჩევის დღე. კანდიდატი დასახელებულია, ეს არჩევნები შედგება, მაგრამ ეს ქალი არ აპირებს რეზიდენციიდან გამოსვლას. თქვენ როგორ უყურებთ? ეს ხომ არ გახდება საფუძველი მეორე ტალღის და კიდევ ერთი ესკალაციისთვის? მართალი გითხრათ მძიმე ფაქტების მომსწრენი გავხდებით ჩვენ ხვალ არა მარტო ხვალ დღეს რადგანაც აქ არის ჩამოსული ევროპარლამენტარები დაახლოებით 10 კაცამდე დელეგაცია არის და წარმოიდგინეთ რა როდესაც ესეთი დელეგაცია მიდის პარტნიორ სახელმწიფოში ჯერ პირველ რიგში იქ არის გაწერილი ყველა წესით
ხედავით როგორ უნდა ჩავიდნენ, ვინ უნდა დახვდეს, მხოლოდ ესენი ამ მისიით არ ჩამოსულან, ესენი პირდაპირ შეხვდნენ არასამთავრობო ორგანიზაციებს, შეხვდნენ ეგრეთ წოდებულ ოპოზიციას და პირდაპირ მათთან ერთად გუშინ საღამოს გამოვიდნენ დემონსტრანტების ხარდასაჭერად. და ყველაზე ცუდი ვარიანტი ის, რომ პირიქით არა მშვიდობისაკენ მოუწოდებენ, უბრალოდ ყველა შენიღბული მეთოდით. აი მაგალითად თავისუფლება, არჩევნების წართმევა, არასწორად ჩატარება, ფაქტიურად მითვისება და ასე შემდეგ. მეტი მე არაფერი გამიგონია მათგან, რადგანაც ესე იგი მოკლედ ამოვიდა ყელში ფაქტიურად მე არ ვიცი ახლა ზევით ეშელონებში რა კულუარული საუბარია, მაგრამ ფაქტი მაინც ჯიუტია და ხედავთ ჩვენ ამას ჩვენი საღი თვალით რაც ხდება არა მარტო დედაქალაქში. ეს მოიცავს თელ საქართველოს ახლა ქუთაისი, ზუგდიდი, თელავი და ბათუმი როდესაც ამ მდგომარეობაშია უკვე ეს მსხვილი ქალაქები უკვე საკმაოდ ცხადყოფს იმას, რომ ხვალ იქნება დაძაბული სიტუაცია და მდგომარეობა და არ ვიცი რას მოიმოქმედებენ. მე მგონი ნებით არ გამოვა. გამოჩნდება ერთი სიტყვით ვიხილავთ, ვნახავთ როგორ განვითარდება მოვლენები და ევროკავშირის ელჩი პაველ ჰერჩინსკი გამოდის კიდევ ერთი მოწოდებით. ბიზნესი ღრმად შეშფოთებულია ამბობს და მართლ პარტიას ძალის სასტიკი და უკანონო გამოყენების დასრულებისკენ მოუწოდებთ. ნახეთ უკვე სიტყვების მოდელირებაც, მოდერაციაც როგორია, რომ უფრო კაფეოდის მოდეს ეს კრიტიკა, უფრო მწვავე იყოს. ანუ პრინციპში ეს სასტიკი და უკანონო გამოყენება, ისინი უკანონოს ეძახიან, ხელისუფლება კანონიერს ეძახის პირიქით. ჩავლილია ეს დღეები. ხო და ახლა ასეთი აქციების სტარბევისას გასაგებია იქ იყო გადაცდომები, მართლაც იყო ძალიან ცუდი ფაქტები. უკვე მე რამდენად მიწევს ამის გამეორება, რომ წაქცეულ სახეში უტყავდა. და მაგას არავინ ხო გამართლება ნამდვილად არ აქვს ამას, მაგრამ ისინი ფიქრობ მათ აქვს სურვილი დასავლეთის წარმომადგენლებს, მათ შორის ელჩს, რომ ეს ოპოზიციური ტალღა იყოს ტონუსში. რომ პირიქით უფრო მეტად აზვირთდეს, რათა მიაღწიონ საწადელს და აქ მოხდეს სვერპლი. კი, პირველ რიგში ალბათ აქეთკენ მიდიან. თქვენ დასაშვებად მიიჩნევთ, უბრალოდ შესაძლებელია ეს რომ მოხდეს? ანუ გაწერილი აქვს, რა თქმა უნდა, მეთოდოლოგიაში, მაგრამ როგორ ფიქრობთ ახლა მათ გულის სიღრმეში ალბათ მოეწონებათ კიდეც ეს? ოფიციალურად დაგმობენ, რა თქმა უნდა, რომ სვერპლამდე მივიდა აქ ვითარება. სანამ კონკრეტულად პასუხს გაგცემდეთ, მე მინდა ერთი ციტატა წაგიკითხოთ, რა თქვა ეხლა არჩეულმა ამერიკის შეერთებული შტატების პრეზიდენტმა დონალდ ტრამპმა. FBI-ის დირექტორის გადადგომა დიდი დღეა ამერიკისათვის. ჩვენ უნდა აღვადგინოთ კანონის უზენაესობა ყველა ამერიკელისათვის. წარმოიდგინეთ, აღიარა ახლად არჩეულმა პრეზიდენტმა აღიარა რასთან და ვისთან აქვს საქმე არა მარტო ამერიკის შეერთებული შტატებს. ეს ამერიკის შეერთებული შტატების სცენარი მთლიანად მთელ მსოფლიოს ედევა, მით უმეტეს ისეთი პატარა სახელმწიფო, როგორიც ჩვენა ვართ. და მე არ გამორიცხავ ძალიან ცუდ ექსკალაციას. ესე იგი, მსხვერპლ შეჭირვა. მეტი არაფერი არ არის, აი მე დარწმუნებული ვარ, ღმერთმა არ ქნას, უფალმა არ დაუშვას ის, რომ ეს მოხდეს საქართველოში, თორე ამ ტალღას მე ვერავინ ვერ გააჩერებს. აქ იქნება დაპირისპირება და ღია დაპირისპირება და იქნება საპოკალიპტო ომი. იმედი დავიტოვოთ, რომ ასე არ წავა ეს საკითხი, ასე არ განვითარდება ეს მოვლენები, მაგრამ გადავხედოთ ახლა არსებულ ვითარებას თავად სახელისუფლებო ფლანგზე. ახლა დღეს მაგალითად უკვე მოხდა გამოყოფა ხალხის ძალის უმრავლესობას გამოეყო და უკვე ვიცე-სპიკერიც აირჩიეს ოპოზიციური კვოტით. სოზარ სუბარი იქნება პარლამენტის ვიცე-სპიკერი, ხვალ მოხდება უკვე ვთქვით ეს პრეზიდენტის არჩევა, შემდეგ უკვე ინაუგურაცია. თქვენ როგორ ფიქრობთ, რა რესურსი გააჩნია ხელისუფლებას, მართლ პარტიას, რომ
ვითარება გადაიყვანოს უფრო ისეთ მშვიდ კალაპოტში და ნუ ისიც ცნობილია რასელოდებიან ამერიკის შეერთებული შტატების არჩეული პრეზიდენტის უკვე თავისუფლებამოსილებაში შესვლას, ანუ 20 იანვარზე აქვს საუბარი. არ არის გამორიცხული, რომ 20 იანვრამდეც იყოს ესეთი პერმანენტული ვითარების გამწვავება და დაძაბვა. Გეთანხმებით ნამდვილად 20 იანვრამდე მაქსიმალურად შეეცდებიან მით უმეტეს ეგრეთ წოდებული პრეზიდენტი ჯერჯერობით მე მას მაინც ასე უწოდებ ნამდვილად სალომე ზურაბიშვილს მხოლოდ ჩამოკიდებული არიან ამ ფლანგზე იმიტომ რომ ცხადყოფს მისი ვიზიტი რომელიც ეხლახანს იყო პარიზში და იქიდან ცოტა ამაყად ჩამოვიდა, მაგრამ ეს სიამაყე ფაქტიურად არ ამგონია რომ გაგრძელდეს დიდხანს და რაც შეეხება კონკრეტიკას, თქვენ ახსენეთ წეგან 9 აპრილი უფრო დიდი მსხვერპლი იქნებოდა 9 აპრილს, რომ გმირი სამართალდამცავები არ გადაღობებოდნენ მათ და არ დაეცვათ ჩემი მოსახლეობა. დაიმახსოვრეთ, ანალოგიური მოხდება ისევ ის სამხედროები, ისევ ის პოლიცია, რომელიც ეხლა მშვიდობის სადარაჯოზე დგას, არა მარტო დედაქალაქში, მთელ საქართველოში, ისინი გადაეღობებდა ხალხს, მაგრამ შეიძლება მოხდეს ისე, რომ მათ ძალამ კიდევ ესე იგი ვერ გაართვან თავი, რადგანაც აქ მათ წეღან ვახსენე რა, სათადარიგო გეგმების εν რაოდენობა აქვს, რომელიც ჩვენ არ ვიცით. რას მოიმოქმედებენ? ეხლა კი მართალია მიიღეს გადაწყვეტილება კანონის ფარგლებში, რომ აკრძალეს პიროტექნიკის ხმარება, ნიღბები, მაგრამ ხომ უყურებთ როგორ გამოგვეცხადენ, ესე იგი ამ საღამოს ნიღბებით გამოგვეცხადენ და ამბობენ რომ ამ ჩვენი უფლებაა და ზუსტად ეს არის რა ტრაგედია, რომ ესე იგი სხვადასხვა მოდელირებები ხდება საერთოდ რომ საზოგადოებამ დარგარგოს აბსოლუტურად რწმენა იმისა, რომ ჩვენ ნამდვილად ესე იგი გავალთ სამშვიდობოს და მხოლოდ უნდა მოვიდეს ის ძალა და უნდა დავემორჩილოთ მას, რასაც გვეტყვიან გარედან, რასაც ჩაგვიდებენ თავში და ესე როგორც იყო დღემდე. აი ესე სუვერენიტეტს აბსოლუტურად დავკარგავთ, კი არ გავამტკიცებთ, მაგრამ მოსალოდნელია, იმიტომ რომ მათ გარედან აქვს ძალიან დიდი მხარდაჭერა, შემოდინება ხდება ფულის საშუალებით, პოლიტიკური მხარდაჭერა, ეკონომიკური და ასე შემდეგ. და ყველაზე ცუდი, რასაც აკეთებენ უკვე ღიად, რა განცხადებებსაც აკეთებენ უკვე ღიად. ესე იგი, დასანქცირება, ესე იგი, ღიად თქვენს უკვე 20 სახელმწიფო მოხელის დასანქცირება არის იგეგმება. ესე იგი, წარმოიდგინეთ სანქციები და წარმოიდგინეთ ახლა სანქციები და დასანქციება. ეს არის ეკონომიკური ბერკეტების ფორმა პოლიტიკურ მარწუხებთან ერთად. ესე იგი, წარმოიდგინეთ პოლიტიკური მარწუხებს წარმოადგენს პოლიტიკური მარწუხების ვარიანტს და მას გეგმას ახორციელებს შიგამტერი გარეშე მტრების დახმარებით და ეკონომიკური ბერკეტები ის არის, რომ აუცილებლად იქნება გატარებული ის რეფორმები, რომ ჩვენი ლარი დაეცეს მისი კურსი და მსხვიდობებით უნარი დაკარგოს. რადგანაც ჩვენ ფაქტიურად სამამულო ომის წარმოება ეკონომიკაში გვაქვს 14%, 86% გვაქვს შემოტანილი ნედლეული. აი ეს ძალიან მტკივნეულად იქნება ასახული მოსახლეობაზე და აი ამ ბერკეტს ესენი გამოიყენებენ აუცილებლად. დარწმუნებული ვარ. ცდელობა, რა თქმა უნდა, ამის იქნება. მე ვაკვირდები კიდე ერთ მომენტს, რომ აი ეს ასოციაციები, რომლებიც საერთიანებს სხვადასხვა ვთქვათ, მეწარმეები იქნებიან, ესენი ბანკირები იქნებიან, ექიმები, სხვადასხვა სფეროს მომსახურე პერსონალს, ხალხს, ადამიანებს მათი თავმჯდომარეების მხრიდან ხდება ეს მოწოდება. თქვენ როგორ ფიქრობთ ახლა მათ უბრალოდ სიზმარი აქვთ ნანახი, საკმაოდ კარგი ანალიტიკოსები არიან და ყველა
ერთად პირი შეკრა, სანქციებზე იყო საუბარი და ამერიკის შეერთებული შტატების სახელმწიფო დეპარტამენტის მიერ მოხდა 20 ხელისუფლების 20 წარმომადგენლის, მათ შორის ძალოვნების დასანქცირება. ეს ადამიანები ამას სიზმარში ხედავენ თუ რატომ გამოდიან ასეთი მოწოდებებით? მართლაც განიცდიან სფეროს თანამშრომლებზე? თქვენ როგორ ფიქრობთ, თუ პირდაპირ იღებენ დაკვეთას უშუალო სპონსორებისგან და ინსტრუქტორებისგან? მადლობთ, ძალიან საინტერესო კითხვაა და გაგცემთ პასუხს ახლა რაც შეიძლება კონკრეტულად. ეს არის წინასწარ გაწერილი გეგმა, რომელიც საქართველოს მოსახლეობამ საერთოდ არ იცის და ეს არის მოწოდებული გარედან, ამაზე მათ არ იმუშავეს ერთი დღე და ერთი თვის წინ. ეს წლების განმავლობაში მზადდებოდა. მე პირდაპირ ვიტყვი ხო, რომ მიხეილ სააკაშვილის გაპრეზიდენტებისთანავე დაიწყო ამაზე მუშაობა. მანამდეც მუშაობდნენ, მაგრამ რეალიზებაში მოიყვანეს უბრალოდ საკანონმდებლო დონეზე და კავშირების დონეზე. ეხლა დარწმუნებული ვარ, ეგრეთ წოდებული ის ბიზნესმენები, მე ამ სიტყვას ვიხმარ, დარწმუნებული ვარ, ეგენი არა აბიჟნიკები რა და მაგათ ბიზნესში ძალიან ბევრი თავიანთი გამოცდილებით არ მიუღწევიათ. ესენი ყველა იქნება ჩამოკიდებული ლელოზე და TBC ბანკის გავლით, სადაც ესე იგი იქ ალბათ მაგათ თავიანთი ინტერესები ჰქონდათ, გარიგებები და ამ შემდეგ და პირდაპირ ამბობენ რომ ქართული ღვინის წარმოება, ეხლა მე დღეს თუ გუშინ აღარ მახსოვს ზუსტად, ესეთი განცხადება მომიწვია, ქართული ღვინის ადგილი არის ევროპაში. ესე იგი მთლიანად უნდათ რუსული ბაზრის იგნორირება, საიდანაც ყველაზე დიდი შემოსავალი მოდის ქართულ ბიზნესს. ნამდვილ ქართულ ღვინის მწარმოებელ ადამიანის სურვილი არის რუსულ ბაზარზე შეღწევა და თუ კი არის ოღონდ, იქ დარჩენა, იმიტომ რომ იქ უფრო მეტი რესერიალიზაციოდ მეტი ვარიანტია ალბათობის, მაგრამ ევროპაში ჯერეთი გეუბნებიან გეკუთვნის, მაგრამ არ გეკუთვნის და ეს არ გეკუთვნის და ეს გეკუთვნის აღარ დაილია აბსოლუტურად. რა თქმა უნდა, მაგას ქვია ეკონომიკური ბერკეტები, რომელიც წეღან ვახსენე, მაგრამ ამით არ შემოიფარგლებიან მარტო. ეხლა შეხედეთ რა ტექნიკურად გააკეთეს ფენა ინტელიგენცია, რომელიც აბსოლუტურად აღარ არსებობდა. ეხლა გვერდით დაიყენეს ის ექიმები, რომელიც დარწმუნებული ვარ, იძულებითი ვაქცინაციის დროს აი პენტაგონის დავალებებს ასრულებდნენ ეგენი რა და პირდაპირ იძულებითი ვაქცინაციის მომხრეები იყვნენ, რადგანაც გადაეცრათ მთელი ესე იგი საქართველო. მე არა მაქვს აცრებზე ის კი არა მაქვს რა ჩახვეული კი არა ვარ. ჩემ შვილსაც და მეც კიდევ გეგმიური აცრები გვაქვს ჩატარებული ოჯახში და ჩემ მეგობრებს, მაგრამ მე მხოლოდ გავამახვილე ყურადღება იძულებით ვაქცინაციას. კი, ну ეს გვახსოვს ჩვენ რა მოწოდებები კეთდებოდა ამ პანდემიის დროს, ისიც გვახსოვს როგორ იყო მთელი საქართველო ამ ნიღბებში და ძირითადად ამ მოწოდებებში გამოირჩეოდნენ ეს პროდასავლელი. აი ზუსტად ბატონ დავით, ეკონომიკური ბერკეტების საშუალებით არ იყო მთელი მოსახლეობა ჩაკეტილი? აი ეს არის. კი, ну სამწუხაროა. ეხლა მაგალითად ეს ადამიანი, ეს გიგი გიგიაძე იყო საგარეო საქმეთა მინისტრის მოადგილე წლების განმავლობაში. ახლა არის პოლიტიკის კვლევის ცენტრის უფროსი მკვლევარი და საუბრობს იმაზე, თუ როგორი ტრაგედიაა და რა სახიფათოა და როგორი გასათვალისწინებელია ის სანქციები, რომელიც ამერიკის შეერთებული შტატების სახელმწიფო დეპარტამენტმა დაუწესა იმ 20 მაღალჩინოსანს. ნუ საუბარია პრემიერ-მინისტრ ყობახიძეზე, ასევე ძალოვან მინისტრებზე. ნუ ბიძინა ივანიშვილს რაც შეეხება უშუალოდ თავად ეს 20 კაციანი სია, რომელიც სახელმწიფო დეპარტამენტმა გამოაქვეყნა, იქ არ არის საუბარი, ანუ პერსონალიებზე ასე პირდაპირ არ არის გაკეთებული განცხადება, მაგრამ ანალოგიური 20 კაციანი სია, სადაც იყო ჩამოთვლილი ვინ დაასანქცირეს, ეს ზელენსკის ადმინისტრაციამ გამოაქვეყნა, ანუ უკრაინა.
ხო და ეს ადამიანი საუბრობს იმაზე, რომ ეს არის სერიოზული შეშფოთების საგანი და კონოტაცია ისეთია, რომ არიქა დავიქცევით თუ ასეთი სანქციები იქნა დაწესებული და ხელისუფლებამ ყველაფერი უნდა გააკეთოს და შეასრულოს მოთხოვნა დასავლეთის მხრიდან, თუ კი რაიმე პრეტენზიები აქვთ საქართველოს ხელისუფლების მიმართ. აი თქვენ როგორ ფიქრობთ? ეს სწორი მიდგომაა თან აი დიპლომატის მხრიდან. ყოფილია თუ რა ვიცი მოქმედი ალბათ. ბატონ დავით, მე პირდაპირ გეტყვით, რომ ეს არ არის სწორი მიდგომა, ეს უბრალოდ აი წეხა რაც ვახსენე პოლიტიკური მარწუხები, ზუსტად აი ეს არის გამოყენებული მაგისთვის რა. ეხლა ერთს კიდევ ვიტყვი ამ გადაცემაში თავის ინაუგურაციაზე ამერიკის შეერთებული შტატების ახალ არჩეულმა პრეზიდენტმა სი ძინპინი უკვე დაპატიჟა. მიიწვია უკვე ხო, მაგრამ სი ძინპინმა უარი თქვა, იქ მან მხოლოდ ელჩი დაესწრა ჩინეთის თავს. რა თქმა უნდა, იქ ეს მთელი ამ ორი ასეული წელიწადი 1874 წლის მერე საერთოდ არ ყოფილა ეგეთი დიპლომატიური ურთიერთობა, მაგრამ აქ რა არის ჩადეული და რა პოლიტიკური ნაბიჯები უნდა გადადგმულიყო, ეს ჩვენ არ ვიცით და გავიგებთ მაგას, მაგრამ საქართველოსთან მიმართებაში ეხლა რა არის? მე ნამდვილად ვერ ვიტყვი, რომ ამერიკის შეერთებული შტატები თავზე ხელს გადაგვისვამს, მაგრამ თუმცა რაც ამერიკის შეერთებული შტატებს და მთელ კაცობრიობას დაპირდა ახლად არჩეული პრეზიდენტი, ბურთი მის მოედანზეა. ეხლა როგორი მოქმედებს ნახოთ მისი ინაუგურაციის მეგრე, მაგრამ ბატონზე საქართველოს ეს პატარა ქვეყანა, რომელზედაც პულსი აქვს ხელი ყველას აბსოლუტურად მით უმეტეს როგორც თქვენ ბრძანეთ რომ უკრაინელებმა გააკეთეს ეს განცხადება უკრაინელებმა გააკეთეს თუ გააკეთებინეს რადგანაც არასოდეს სტალინის სიკვდილის მერე უკრაინას საქართველოსთვის სიკეთე არ გაუკეთებია რა აი დაწყებული ხრუშოვიდან დამთავრებული დღემდე და მით უმეტეს რა აი ეს მდგომარეობა რომელიც უფრო უნდა წავიდეს ექსკალაციისაკენ და არ ესე იგი საქართველოში არ დასრულდეს უშვიდობით აი სულ ყველაფერს აი ცეცხლს უნდებენ უკრაინიდან იგივე იმ პერიოდიდან გავიხსენოთ როდესაც უკვე წააგო არჩევნები ნაციონალურმა პარტიამ და აბსოლუტურად პრეზიდენტი აღარ გახდა მიხეილ სააკაშვილი და მთელი ეს გუნდი გადაბარგდა უკრაინაში და წარმოიდგინეთ ესე იგი კარტ ბლანში ჰქონდა მთელ ამ ესე იგი ამას მე რა უწოდე იცით ხანდაზმული თაღლითები უწოდე ბატონო დავით რა აი ეს მთლიანად და ესენი დგანან ზუსტად ამ ბავშვების ამ ექიმების ამ ბიზნესმენების უკან და მათ დაემატა სამწუხაროდ ლელო და დაემატა კიდევ გახარია თავისი გუნდით და წარმოიდგინეთ, ნუ გახარიას კიდევ ვინც აყავს იქ გვერდით, კიდევ ეს საკითხავია, როგორი პატრიოტები და როგორი ეროვნულები იყვნენ ისინი ამ მოკლე მონაკვეთში, მაგრამ ჩვენ არის გამოსავალი ერთია. აი რა თავრობა აუცილებლად თავრობა და ხალხი აბსოლუტურად თავრობას აკლია ხალხთან კონსულტაციები. მე მაგალითად ესეთი წინადადებით უნდა მივიდე უახლოეს მომავალში შეიქმნას თავდაცვის კომიტეტი, სამოქალაქო თავდაცვის კომიტეტი, სადაც უკვე იქნება მოწვეული სპეციალისტები, მარტო მხოლოდ თავდაცვაზე არ არის აქ საუბარი. აქ იქნება აბსოლუტურად ყველა რაიონის მიმართ, ყველა მუნიციპალიტეტის მიმართ, ყველა დაწესებულების საბიუჯეტო ორგანიზაციები და აი ესენი რომ მოუწოდებენ ახლა სულ ყველას რომ დატოვეთ წინააღმდეგობა გაუწიეთ ამათ მხოლოდ ეს არის გამიზნული დაპირისპირებისათვის ექსკალაციისაკენ ამათ მათ არ აწყობთ საქართველოში მშვიდობა აწყობთ რომ მთლიანად როგორც საქართველო გაქრეს აბსოლუტურად მსოფლიო რუკიდან აი ეს არის ამათი მე სხვას ვერაფერს ვერ ხედავ და მხოლოდ აი კიდევ ერთი მომენტი არის რა მიხეილ სააკაშვილმა გაიხსენეთ ჩაატარა პლებისციტი ჩაატარა იმასთან დაკავშირებით რომ განსაზღვრულიყო ჩვენი მიმართულება ევროატლანტიკური კურსი და ის ჩაიწერა სამწუხაროდ კონსტიტუციაში ეხლა პლებისციტი კი არ უნდა ჩატარდეს, უნდა ჩატარდეს აუცილებლად აი დამავიწყდა ეს რეფერენდუმი უნდა ჩატარდეს აუცილებლად. ხო და ამ ეს უნდა გადაწყვიტოს არჩეულმა ხელისუფალმა.
დიდი მადლობა ბატონ თემურას გადაცემაში სტუმრობისთვის. მე ტელემაყურებელს შევახსენებ, ჩვენი სტუმარი გახლდათ ეროვნული ერთიანობის სათათბიროს თავმჯდომარე, ეკონომისტი თემურას მაკარიძე. ჩვენ რამდენიმე წუთში უკვე გადაცემის მეორე ბლოკით დაუბრუნდებით, დაგველოდეთ. დიდი მადლობა. ქართველები მთელს აღმოსავლეთში და შეიძლება ითქვას, მთელ მსოფლიოში საუცხოო ჯიშის ხალხია. ამ ქვეყანაში მე არ შემხვედრია არც ერთი უშნო ადამიანი. კაცი იქნება ეს თუ ქალი. ვხვდებოდი მხოლოდ და მხოლოდ ანგელოზისებრ სახეებს. ქალების უმეტესობა ბუნებას ისეთი სინატიფით დაუჯილდოებია, როგორცაც ვერსად შეხვდებით. ვფიქრობ, შეუძლებელია მათ თვალი მოჰკრა და არ შეგიყვარდეთ. ქართველ ქალზე უფრო მშვენიერი სახისა და ტანის დახატვაც კი შეუძლებელია. ჟან შარტენი. არიან ქვეყნები, სადაც სილამაზე უპირატესობად არ ითვლება, რადგან ყველა ლამაზია. მოგზაურები ამას ერთხმად ამბობენ საქართველოზე. სტრაბონი. მთელი საქართველო მშვენიერ წალკოტს წარმოადგენს. ხოლო კახეთი საქართველოს ედემია. მომხიბლა ქართულმა ხელოვნებამ. გამოფენამ. ქართველი განსაკუთრებით პატივისმცემელია მანდილოსნისა. აქ მის სურვილს ხშირად უსიტყვოდ ემორჩილებიან. საკმარისია ქალმა მანდილი ჩააგდოს სამკვდრო სასიცოცხლოდ შებმულთა შორის, რომ ჭხუბი მყისვე შეწყვიტონ. თითქოს რაღაც ზეციური შუამავალი ჩაერია. ბარონ დებაი. საქართველოს უმთავრესი მიმზიდველი ძალა არის ქართველების ღირსება. ქართველი მარტო სახით კი არ არის სასიამოვნო სანახავი. ეს ხალხი მართლა საყვარელი რამ ხალხია. ვისაც უნდა გულიდან გადაიყაროს ჯავრი, დაღურემილება, მელანქოლია და მიზანთროპია, იმაზე უკეთეს წამალს ვერ იშოვნის, რომ წავიდეს და იცხოვროს ამ მხიარულ, გულგახსნილ, ხელგაშლილ, პატიოსან და გულუბრყვილო ხალხს შორის. ოლივერ უორდროპი. ისმინე ადამიანო. დავბრუნდით პირდაპირ ეთერში, გადაცემის მეორე ნაწილში ჩვენი სტუმარი გახლავთ პარტია სოლიდარობა მშვიდობისთვის პოლიტსაბჭოს წევრი პოლიტოლოგი გიორგი ირემაძე. მოგესალმებით გიორგი. მადლობა რომ ხარ დღეს ჩვენთან ერთად. ნატოს გენერალური მდივანი მარკ რიუტე ამბობს, რომ ვლადიმერ პუტინის აგრესია ახალი არ არის, მაგრამ ძალიან დიდი ხნის განმავლობაში არ ვიმოქმედეთო. აცხადებს. საქართველო იყო 2008 წელს, ყირიმი 2014 წელს, საფრთხე მთელი სისწრაფით მოიწევს ჩვენსკენ ოიძახის. და აქვე ხაზი უნდა გაუსვათ იმ მომენტს, რომ ემანუელ მაკრონი პოლონეთის ხელისუფლებას პრინციპში იქ მოლაპარაკებები ჰქონდათ, რომ შესაძლებელი იქნებოდა თუ არა პოლონური სამხედრო შენაერთების განთავსება უკრაინის ტერიტორიაზე, მანამდე რუსეთის უშუალო ისტაბლიშმენტი ხელისუფლება ამბობდა იმას, რომ სწორედ პოლონეთს აქვს ჩანაფიქრად, რომ შევიდეს და გამაგრდეს იმ ტერიტორიებზე, რომელიც პრინციპში ისტორიული პოლონური ტერიტორიები იყო, მეორე მსოფლიო ომის შემდეგ და მანამდეც გადავიდა უკრაინის მფლობელობაში. რამდენად განხორციელებადია ეს გეგმა არავინ არ იცის, თუმცა ევროპულ ქვეყნებში, განსაკუთრებით იმ ქვეყნებში, რომლებიც პირდაპირ და უშუალოდ ეხმარებიან უკრაინის ხელისუფლებას ამ ომის წარმოებაში და გაგრძელებაში, ეს აზრები ნამდვილად იხარშება. მარკ რიუტე, როგორც ამ სამხედრო პოლიტიკური ბლოკის ხელმძღვანელი, ამას ახმოვანებს და ხშირ შემთხვევაში ისე ცდილობს ამის გაკეთებას, რომ არ შეეპუოს ტრამპის სავარაუდო განწყობებსაც კი, თუნდაც ნატოსთან მიმართებით. აი, როგორი იქნება თქვენეული შეფასება
რა მოლოდინები შეიძლება ვიქონიოთ რუსეთში პესკოვმა უკვე თქვა რომ მათ იმპონირებთ ტრამპის განცხადება იმასთან დაკავშირებით რომ ამერიკული შორი და საშუალო რადიუსის მანძილზე მოქმედი რაკეტებით რუსეთის სიღრმეში არ უნდა იქნას მიტანილი იერიშები. კიდევ ერთხელ მოგესალმებით, მივესალმებით ჩვენს პატრიოტულ მაყურებელს. ესე იგი დასავლეთში მილიტარისტული ძალები კვლავ ასე ვთქვათ აქტიურობენ, მოქმედებენ იმ პარადიგმის წინააღმდეგ, რაც დღეისათვის ხდება მსოფლიოში და მსოფლიო დღეისათვის ასე ვთქვათ იცვლება, ჩვენ თვალყურს ვადევნებთ გადაფორმატირებას პოლიტიკური, ეკონომიკური და უსაფრთხოების მიმართულებით ფაქტიურად მთლიანი სისტემა იცვლება და ამის ფონზე იგივე ნატოს გენერალური მდივანი იქნება ეს მაკრონი იქნება ბრიტანეთის ლიდერი თუ სხვა ეს ლიბერალი მილიტარისტები მაინც თავის თამაშს თამაშობენ და ეს არის მათთვის პირველ რიგში სახიფათო. ნუ ეხლა მსოფლიოში უკვე არის ასე ვთქვათ დაბალანსება მიდის ძალების და ისინი პრინციპში აი ამ დესტრუქციული ქმედებებით იგივე რაც ხდება უკრაინაში მე ვგულისხმობ დასავლეთის მილიტარისტული ძალების მხრიდან უკრაინის მომარაგებას იარაღით და ფინანსებით, ასევე ახლო აღმოსავლეთში რაც ხდება ხო სირიაში, ნუ ამაზე დეტალურად ალბათ ვისაუბრებთ და ის ყველაფერი რაცაც ჩვენ თვალს ვადევნებთ მათ შორის საქართველოშიც ხო ეს ყველაფერი მოდის იმ ნარჩენებისგან, აი იმ ლიბერალური ნარჩენებისგან, რომლებიც ცდილობენ რომ თავი გადაირჩენონ იმით, რომ ძველი ტექნოლოგია გამოიყენონ ანგლოსაქსების, რაც გულისხმობს, რომ სხვა ქვეყნებში დააორგანიზონ ქაოსი, ომები, კონფლიქტები და ამის ფონზე იქიდან ასე ვთქვათ გადინებული კაპიტალი საკუთარ ქვეყნებში მიიღონ. იქიდან გამომდინარე, რომ ნებისმიერი კაპიტალი ეძებს, მიდის იქით, სადაც არის სტაბილურობა, ხო? აი ამ მარტივი ტექნოლოგიით ანგლოსაქსები ბრიტანეთში, შეერთებულ შტატებში და სხვა ქვეყნებში გადმული აქვს ფესვები და აი ეს ზუსტად ეს ძალები ცდილობენ კონფლიქტების ესკალაციას. რაც შეეხება დღეისათვის პოზიციას, ნუ ზესახელმწიფოებისა, ჩვენ ვიცით ვლადიმერ პუტინის პოზიცია, რომელმაც არაერთხელ განაცხადა, რომ უკრაინის კონფლიქტი და ზოგადად მშვიდობიანია ეს მოლაპარაკება დაიწყება მას შემდეგ და იქნება მოლაპარაკება იმ საკითხების გარშემო რომ დასავლეთმა უნდა აღიაროს ის 4 რეგიონი ლუგანსკი, დონეცკი, ხერსონი და ზაპოროჟიეს რეგიონები რუსეთის შემადგენლობაში, რადგან ამ რეგიონებმა თავისი ნებით ჩაატარეს რეფერენდუმი და შეუერთდნენ რუსეთს, ხო? და ეს უნდა აღიარონ. ეს ერთი, მეორე მილიტარისტული ძალები და ანუ უკრაინის ასე ვთქვათ დემილიტარიზაცია და დენაციფიკაცია უნდა მოხდეს, ანუ იმ ძალებისა, რომლებიც მოამზადეს ამერიკელებმა და ბრიტანელებმა ნაცისტების სახით, რომლებიც ასე ვთქვათ თავად უკრაინის მოსახლეობას ტერორის ქვეშ ამყოფებდნენ, ხო, 2014 წლიდან და მე როდესაც დონბასში ვიყავი, ამ ინფორმაციას დეტალურად გავეცანინდა, ნუ არაერთხელ მისაუბრია მასთან დაკავშირებით. და ისინი უკვე 10 წელზე მეტი არის ამზადებენ აი ამ კიევის რეჟიმს, რომელმაც დაიწყო კონფლიქტი რეგიონში. და დღეისათვის ზუსტად იგივე ნატოს გენერალური მდივანი და სხვები ცდილობენ რომ კიდევ მოამარაგონ ზელენსკი, რომელსაც უკვე 9 წელზე მეტია გაუვიდავა და უკრაინის პარლამენტს გაუვიდავა და როგორც ვრცელდება ინფორმაცია, ტრამპა ასე ვთქვათ წაუყენა ზელენსკის პირობა რომ ულტიმატუმი ფაქტიურად რომ ის ან დათანხმდება აი ამ სამშვიდობო გეგმას, რომელსაც სთავაზობს იგივე ტრამპი, ორბანი, რომ დამთავრდეს ეს კონფლიქტი, ან კიდევ დაინიშნება ახალი არჩევნები, როგორც საპრეზიდენტო, ასევე არჩევნებზე ისედაც საპარლამენტო. განაცხადი, რომ 2025 წელს უნდა შედგეს იქ ეს არჩევნები. მაგრამ აქ უფრო საინტერესოა, რომ ფედერალური საგამოძიებო ბიუროს
სავარაუდო კანდიდატმა ტრამპის ადმინისტრაციის პირობებში უკვე კეთდება განცხადებები იმის შესახებ, რომ უნდა იქნას გამოძიებული თუ საწავიდა ამერიკელი გადამხდელების მიერ გამოგზავნილი ფული მთელი ამ ომის პერიოდის განმავლობაში უკრაინაში. და ეგრეთ წოდებულ ანგარიშს ითხოვენ ზელენსკისგან ხომ არ გაიფლანგა ეს ფული ან რას მოხმარდა და რამხელა სხვაობა. დიახ, ეს დიდი ეჭვი აქვთ მათ, რომ საკმაოდ დიდი ნაწილი ამ თანხებისა, რომელიც ამერიკელების ჯიბიდან ამოღებული ფულია პრინციპში, ანუ ბიუჯეტიდან გადარიცხული თანხები, არის გაფლანგული, ვიცით რომ უკრაინა არის მსოფლიოს ერთ-ერთი წარჩინებული კორუფციის თვალსაზრისით ქვეყანა, ყველაზე მაღალ ზღურბლზე არის უკრაინაში კორუფცია. ჩვენ გვახსოვს რას გადაყვა მათი თავდაცვის მინისტრი რეზნიკოვი რას გადაყვა ამის შემდეგ მოიყვანეს ეს უმაროვი იქ იყო საუბარი ანუ 90-იანებს გულისხმობთ რომ ქონდა უკრაინას და ბირთული არ არის გულისხმობ უახლოეს ომის ახლა რაც რუსეთთან მიმდინარეობს ომი თავდაცვის მინისტრი რეზნიკოვი მასთან იყო კითხვები რომ ფული ჩვენებური ენით რო ვთქვათ, მოტყდა ეს ფული. კი, მესმის. გაათეთრეს ეს ფული, იქ იყო ამუნიციაზე, ანუ აღჭურვილობაზე, ჯარის შეეხებოდა საქმე ჩაფხუტებს, ჯავშან ჟილეტებს და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. შემდეგ მოხდა ამაროვის მოყვანა. კორუფცია დღემდე მძვინვარებს და ამის საფუძვლიანი ეჭვი აქვთ. გარდა ამისა, თუ გახსოვთ, როდესაც იყო ქილიკი და ეს პასკვილებიც კი იყო, რომ აი საქართველოს არ ეხმარება უკრაინას, ომში მყოფ უკრაინას, საბოლოო ჯამში მერე აიძულეს დასავლეთ საქართველოში მოხდა იქ ამას წინათ ამბობდა მაშინდელი ეს რწმუნებული, რომ თანხა შეგროვდა დიდძალი თანხა, როდესაც დაიბომბა რუსეთის ავიაციის მიერ ეს ელექტროგამანაწილებელი ქსელები უკრაინის მთელ რიგ ქალაქებში უდენოდ იჯდა ხალხი და მოხდა შეგროვება თანხების და დიზელ გენერატორების გაგზავნა უკრაინაში. ამ დიზელ გენერატორების გადაყიდვაც კი ხდებოდა მერე რაიონების მიხედვით იქაურ რწმუნებულებს მერე დაერია ეს SBU ეგრეთ წოდებული იქ თავიანთი ბანდერელები ვინც ყავთ ამაშიც კი ქრთამს იღებდნენ თუ სად რომელ რაიონში გადაეგზავნათ ეს გაგზავნილი გენერატორები. აი ამ მდგომარეობაშია ამ ქვეყანაში უკრაინაში. კი ბატონო. ესე იგი დღეისათვის როგორც ცნობილია ტრამპი ცდილობს რომ უკრაინაში დაასრულოს კონფლიქტი და ამ მიმართულებით როგორც ჩანს მიდის მუშაობა მისი სპეციალური წარმომადგენელი უკრაინაში ის ცდილობს აუხსნას ზელენსკის მთავრობას რომ უნდა დაასრულოს კონფლიქტი, ასევე ის ამბობს რომ ასე ვთქვათ ატაკამსები და სხვა ჰიმარსები და ასე შემდეგ საარტილერიო ჭურვები და დეფიციტია უკვე შეერთებულ შტატებში და ვაშინგტონს აღარ შეუძლია მიაწოდოს იარაღი კიევს, ასევე ტრამპი ცდილობს რომ ესე იგი თავად დასავლეთ ევროპაში ანუ იმ ქვეყნებში საფრანგეთი, ბრიტანეთი, გერმანია, იტალიაში შეცვალოს ის რეჟიმები, ლიბერალური რეჟიმები, რომლებიც აქეზებენ კონფლიქტისკენ იგივე კიევს, იგივე ნათანიაჰუს და ასე შემდეგ. ну მაგალითად ბრიტანეთში რომელიც ბრიტანეთი ფაქტიურად ის ქვეყანა არის რომელიც დღეისათვის ბოლო ალბათ 5 წელზე მეტი არის ყველაზე აქტიური არის აი ამ კონფლიქტ ну ისტორიულადაც ასე იყო და ბოლო წლებში მით უმეტეს აქტიური არის აი ამ კონფლიქტების გაღვივებაში და ტრამპის ასე ვთქვათ კანდიდატი არის ნაიჯელ ფარაჯი რომელიც რეფორმატორების პარტიას წარმოადგენს ბრიტანეთში და როგორც გავრცელდა ინფორმაცია ილონ მასკი ეხმარება მას $100 მილიონი რომ მან პოლიტიკურად გაძლიერდეს გაიზარდოს მისი რეიტინგი და შესაძლებელია უკვე 2025 წლისთვის
ნაიჯელ ფარაჯმა შეცვალოს დღევანდელი პრემიერ-მინისტრი და ეს იქნება ის მცდელობა, რომ ტრამპმა მოიყვანოს ბრიტანეთში ის ძალები, რომელიც მისთვის ლოიალური იქნება. მოგეხსენებათ, დღეისათვის შეერთებულ შტატებსა და ბრიტანეთს შორის არის საკმაოდ დაძაბული ვითარება, იქიდან გამომდინარე, რომ ბრიტანეთი ხელს უშლის ტრამპს მაგალითად სირიაში. სირიაში არის შეერთებული შტატების დაახლოებით 900 ჯარისკაცი არის, ასევე ერაყიდანაც და აი ამ ორი ქვეყნიდან ტრამპი გეგმავდა, რომ გამოეყვანა ეს სამხედრო ბაზები და მიემართა იქითკენ სამხრეთ-აღმოსავლეთი აზიის მიმართულებით, რომ ჩინეთთან იქ დაპირისპირებაში ასე ვთქვათ კონცენტრაცია მოხდარიყო სამხედრო ძალის და მაგრამ ბრიტანეთი ხელს უშლის შეერთებულ შტატებს, როგორც ჩანს. და ზუსტად აი სირიის კონფლიქტი არის დაორგანიზებული ერთ-ერთი მთავარი აქტორია ბრიტანეთი. ამიტომ ბრიტანეთშიც, საფრანგეთშიც, გერმანიაშიც აი მიდის ის პროცესი, რომ იცვლება პოლიტიკური ელიტები. იგივე მაკრონი ახლა თქვენ რაც ბრძანეთ, რომ პოლონეთში იყო და ის აკეზებდა პოლონეთის პრემიერ-მინისტრს დონალდ ტუსკს, რომ მას შეეყვანა ჯარები უკრაინაში, ან კიდევ სამშვიდობოები, აი შეეყვანა უკრაინაში სამშვიდობო მოლაპარაკების შემდეგ, რაც იმას ნიშნავდა, რომ რუსეთს დაუპირისპირდებოდა ეს კოლექტიური დასავლეთი ნატოს სახით. აქედან გამომდინარე, მაშინ ასე ვთქვათ, პოლონეთმა უარი უთხრა მაკრონს, ალბათ შეეშინდა რუსეთის და მეორეს მხრივ ეთყობა ტრამპს გააფრთხილა, რომ ეს არ გაეკეთებინა. ანუ მიდის დაპირისპირება იმ მილიტარისტებს შორის და იმ ძალებს შორის, რომლებიც ცდილობენ, რომ ეს კონფლიქტები დაასრულონ. დღეისათვის სირიაში რა ხდება? ხო, ძალიან საინტერესოდ მიდის პროცესები. ესე იგი, ისრაელი თავის მხრივ, როდესაც ასადი იყო, ისრაელი თავის მხრივ უტევდა ასადს, ბომბავდა, როდესაც მოესურვებოდა, ბომბავდა იმ გოლანის მაღლობებთან დაკავშირებით იქ ტერიტორიული დავები მიდიოდა და ამასთან დაკავშირებით პირდაპირ დამასკოს ბომბავდა და შესაბამისად ასუსტებდა ასადის ხელისუფლებას, ხო? მეორეს მხრივ თურქეთის ხელისუფლება ერდოღანიც პირდაპირ თუ ირიბად ასუსტებდა ასადის მთავრობას. და შემდეგ უკვე ბრიტანელები, როგორც ვრცელდება ინფორმაცია, ბრიტანელები გააქტიურდნენ და ის ბოევიკები, რომლებიც ნარჩენები იყვნენ იმ ტერორისტული ისლამური სახელმწიფოსი, რომელიც აკრძალული არის საქართველოში და სხვა ქვეყნებში, ისინი გააქტიურეს და იდლიბიდან 30000 ბოევიკი შეტევაზე გადავიდა დამასკოს მიმართულებით, ჯერ ალეპო აიღეს, შემდეგ უკვე დამასკოს მიმართულებით დაიძრნენ და ფაქტიურად სირია როგორც სახელმწიფოება დაკარგა. ასეთი, ასე ვთქვათ, მოხდა, ესე იგი, ბრიტანეთის სპეცსამსახურების მსხვერპლად აღმოჩნდა, იქიდან გამომდინარე, რომ მისმა ჩინოვნიკებმა მას უღალატეს და ჩვენ ვნახეთ არმიის მთელი კოლონები, სირიის არმიის კოლონები, ვინც დანებდა და გაიქცა ბრძოლის ველიდან. ესაც იმის მაჩვენებელი არის, რომ თუ შენ არ იბრძვი საკუთარი ქვეყნისთვის და საკუთარი სახელმწიფოებრიობისთვის, ვერავინ შენ ვერ დაგიცავს, ხო? და ამბობენ ახლა, რომ რუსეთის სამხედრო ბაზების იმედი აქვს და მათ შორის ისრაელიც და თურქეთიც დაინტერესებულია იმით, რომ სირიაში დარჩეს რუსეთის სამხედრო ბაზები, რომ იგივე ის ბოევიკები არ გადავიდნენ შეტევაზე ისრაელის მიმართულებით, უკვე არის ესეთი ვრცელდება ასეთი ინფორმაცია, რომ ისინი დაიძრნენ უკვე აი ამ გოლანის მაღლობებთან დაკავშირებით, მიგ ალ-ქაიდას სი ძინპინთან შეხვედრაზე პეკინში ამის შესახებ ინფორმაცია გააკეთა ორდღიანი ვიზიტით მყოფმა დიმიტრი მედვედევმა, რუსეთის უშიშროების საბჭოს დივნის მოადგილემ და ისიც დააყოლა, რომ უკვე სარგებლობენ ის ქვეყნები, ვინც გამოიყენეს ხელისუფლების შეცვლა სირიაში. უშუალოდ ისრაელი ადასტურებს ეს ფაქტი, რაც ახლა ბრძანეთ გოლანის სიმაღლეებიდან ქვეყნის სიღრმეში შესვლით. იქ არ არის ერთგვაროვანი მდგომარეობა, ისიც ითქვა, რომ
მედვედევი ამახვილებს ამაზე ყურადღებას, რომ ძალიან რთული იქნება სირიის ერთიანობის შენარჩუნება. აქ პირველ რიგში იგულისხმება ის ეთნიკური შემადგენლობა, რომელიც ამ ქვეყანაში არის. ფაქტია, რომ დიდი ნაწილი ქვეყნის მოსახლეობის არის სუნიტი. შიიტები უფრო მცირე რაოდენობით არიან და მათ მხარს უჭერენ ირანი, დრუზები, ალავიტების წარმომადგენლები იყვნენ თავად სამხედრო შეერაღებული ძალების წარმომადგენლები, ანუ ასადის უშუალო დასაყრდენი და არაერთგვაროვანი ეთნიკური და რელიგიური შემადგენლობა. სერიოზული პრობლემა შეექმნა. ეხლა ის ცდილობდა დაისუსტებინა ასადი და მიიღო ის, რომ მან ასე ვთქვათ, საფრთხე მიიღო იგივე ბოევიკებისგან და ასევე ქურთები გააქტიურდნენ. ამ ეტაპზე თურქეთს მხარდაჭერა გამოუცხადა ტრამპის ადმინისტრაციამ, პრინციპში ეთანხმებიან იმ ხედვას, რაც თურქეთს აქვს სირიასთან მიმართებით. ეს პრინციპში საინტერესოა, თუმცა შეიძლება ტრამპის და ზოგიერთი მისი მომავალი ჩინოვნიკიც, ასე ვთქვათ, ეწინააღმდეგება ერდოღანს. გულის სიღრმეში არ მოწონდათ მათ ის, რაც განახორციელა ერდოღანმა და ბოევიკები საგარეო დაზვერვის შეფი ჩავიდა სირიაში და პრინციპში დიდად გულზე არ ეხატებათ თავის ესე ერდოღანის თვითნებობაჩი იქნა შეფასებული ის წიაღწლები, რაც თურქეთმა განახორციელა სპეცსამსახურების და თუნდაც ასადის ხელისუფლების გადატრიალების თვალსაზრისით. კი ბატონო. ხო, ბუმერანგის პრინციპით მათ თურქეთმაც და ისრაელმაც მიიღეს ის საფრთხე, რასაც ანუ ებრძოდნენ ასაც ასე ვთქვათ, ასადის ხელისუფლება დაემხო და მათ რეგიონში მიიღეს ძალიან სერიოზული საფრთხე და შეიძლება ახლო აღმოსავლეთში გადაიზარდო აი ეს კონფლიქტი გადაიზარდოს დიდ კონფლიქტში და შესაბამისად თუ ეს მოხდა მსოფლიოში დაიწყება ენერგეტიკული კრიზისი ნავთობის გაზის ფასი საკმაოდ მოიმატებს და ამბობენ რომ თუ დღეისათვის ნავთობის ფასი არის $73 თუ არ ვცდები დღეისათვის შეიძლება $100-ზე მეტი გახდეს და ეს პირველ რიგში შეერთებული შტატებისთვის იქნება ძალიან სერიოზული დარტყმა. იქინა გამომდინარე, რომ შეერთებული შტატები აწარმოებს დაახლოებით 10 მილიონ ბარელს დღეში, მაგრამ ჭირდება 20 მილიონი და ანუ ყიდულობს საზღვარგარეთ და შემოდის იმპორტზე. მათ შორის კანადიდან, რომელსაც ახლა დაუპირისპირდა ტრამპი უპირისპირდება კანადის პრემიერ-მინისტრს, რომელიც ხარის უჭერდა მხარს და საიდანაც დაახლოებით 4 მილიონი ბარელი ნავთობის შტატათაც მოიხსენია ტრამპმა ამას წინათ კანადა, ამერიკის შეერთებული შტატები. ასევე შტატები დღეს უპირისპირდება თავად ევროპის ქვეყნებს. ხო, ეხლა ტრამპის ვიზიტი საფრანგეთში და მაკრონთან შეხვედრა ეს იმაზე მეტყველებს, რომ იგივე მაკრონი ტრამპის პრეზიდენტობის დროს მის მხარეს გადავიდა და შემდეგ როდესაც მოვიდა ბაიდენი, როგორც ამბობენ, მაკრონმა უღალატა ტრამპს და ბაიდენის მხარეს გადავიდა და ეხლა ცდილობს ტრამპი, რომ მის მხარეს გადმოიყვანოს. ანუ ესე იგი, დღეისათვის ევროპას ძალიან სერიოზული პრობლემები აქვს. ევროპა დღეს უპირისპირდება სამ ზესახელმწიფოს. რუსეთს რომელთანაც კონკურენცია აქვს, სანქციები აქვს დაწესებული და ენერგო მატარებლებთან დაკავშირებით პირდაპირ ეხვეწებიან იგივე უნგრეთი და სხვა ქვეყნები, რომ უფრო დაბალ ფასებში მიიღონ ენერგო მატარებლები, მაგრამ რუსეთში მოგეხსენებათ დაწყებულია ინდუსტრიალიზაცია, ის პირდაპირ კონკურენტი იქნება ევროკავშირისა. მეორეს მხრივ შეერთებული შტატებისთვისაც ევროკავშირი არის კონკურენტი, იქინა გამომდინარე, რომ სავაჭრო ბრუნვა 150 მილიარდით პრეფიციტი აქვს ევროკავშირს, ანუ მეტი პროდუქცია შედის შეერთებულ შტატებში, ვიდრე გადის ევროკავშირის მიმართულებით და ეს არ აწყობს ტრამპს და აქედან გამომდინარე ის გეგმავს, რომ ეს გადასახადები დაახლოებით 25%-ით გაზარდოს იმპორტზე. მეორეს მხრივ ჩინეთი მოგეხსენებათ ასევე კონკურენტი არის ევროპისთვის, გერმანიაში ავტოწარმოება მოგეხსენებათ 25%-ით დაეცა 2020 წლიდან, ანუ პანდემიიდან დაწყებული და დღეისათვის უკვე ჩინეთიდან შედის მაღალტექნოლოგიური პროდუქცია, ხო? იგივე მანქანები
იგივე სხვა ტექნოლოგია და გერმანიაში საკმაოდ ეცემა თავად წარმოება და დეინდუსტრიალიზაცია მიდის ევროკავშირის. აქედან გამომდინარე, ეხლა ის რასაც აკეთებენ აი დღეს საქართველოს მიმართებაში, ხო? რომ ეს რამდენიმე ევროპარლამენტარი ჩამოვიდა, მიიღო აქციებში მონაწილეობა და განაცხადეს პირდაპირ, რომ ასე ვთქვათ, საპარლამენტო არჩევნები 26 ოქტომბრისო არ არისო ლეგიტიმურიო და მხოლოდ ზურაბიშვილი არისო ლეგიტიმურიო. ეს პირდაპირ არის. იგივე განაცხადა დაახლოებით ამერიკის ელჩმაც. ეს არის პირდაპირი ჩარევა ქვეყნის შიდა საქმეებში და მოგეხსენებათ პირდაპირ დარღვევა არის გაეროს რამდენიმე წესდებისა. ახლა მე მინდა წაგიკითხოთ გაეროს დეკლარაცია სახელმწიფოთა საშინაო საქმეებში ჩარევის დაუშვებლობის მათი დამოუკიდებლობისა და სუვერენიტეტის დაცვის შესახებ მიღებულია გენერალური ასამბლეის მიერ 1965 წლის 26 დეკემბერს. 21-31 დადგენილებით. და აქედან გამომდინარე საქართველოს მთავრობას შეუძლია პირდაპირ გაეროს საერთაშორისო სასამართლოში უჩივლოს აი ამ ევროპარლამენტარებს, ამერიკის ელჩს და სხვებს, ვინც ერევიან ჩვენს შიდა საქმეებში და აცხადებენ, რომ ვითომ ჩვენი ესე იგი არჩევნები, სადაც 2 მილიონმა ადამიანმა მიიღო მონაწილეობა, 1,200,000-მა მხარი დაუჭირა მართველ გუნდს ქართულ ოცნებას და ესენი აი ეს ევროპარლამენტარები თავისი თავხედობით ესე იგი ღებულობენ მონაწილეობას აქციებში და პირდაპირ მიმართავენ განცხადებებით აი ამ რადიკალებს რომ მათ გააგრძელონ სახელმწიფოში დესტრუქცია და სახელმწიფო დაპირისპირება ხო მაიდანი სახელმწიფო გადატრიალება მათ შორის სამხედრო გზით და იგივე კიევიდან ჩვენ ნახეთ რომ ვრცელდება ვიდეო მიმართვები იქ არსებული ქართველი ბოევიკების რომლებიც იბრძვიან კიევის ფაშისტური ხუნტის მხარეს და ისინი პირდაპირ მიმართავენ ხო პრეზიდენტს რომ ვითომ ჩამოვლენ და რაღაცას იზავენ და რაღაც ეს არის მცდელობა დასავლეთისა რომ საქართველოში მოაწყოს სახელმწიფო გადატრიალება და ამაში აქტიურად ერთავენ ახალგაზრდებს და იყენებენ აი ფონად იმისა რაც ხდება და მე მინდა ახლა კიდევ ერთი განცხადება გავაკეთო იმასთან დაკავშირებით რომ ესე იგი ჩვენი ახალგაზრდები რო აი გამოვიყვანოთ აი ამ მდგომარეობიდან ჩვენ გავატაროთ რეფორმები განათლების მიმართულებით და დღეისათვის არის ასეთი პროგრამა რომელსაც სთავაზობს ქართველ ახალგაზრდებს რუსეთის ფედერაცია ეს არის სახელმწიფო დაფინანსებით რუსეთის სახელმწიფო დაფინანსებით საგანმანათლებლო პროგრამა კვოტებით არის გათვალისწინებული და საქართველოს მოქალაქეებს მით უმეტეს ახალგაზრდებს შეუძლიათ ისარგებლონ ამ პროგრამით მოგეხსენებათ გასაუბრების შემდეგ შეუძლიათ მათ აირჩიონ რუსეთში არსებული 6 უნივერსიტეტი ერთ ქალაქში 2 უნივერსიტეტი და შემდეგ უკვე თავისი სპეციალობით გააგრძელონ სწავლა, ვინც არ იცის რუსული, მათ ასევე ამ პროგრამაში გათვალისწინებული არის, რომ მათ შეისწავლონ რუსული ენა და შემდეგ უკვე მეორე წელს გააგრძელონ სწავლა. მოგეხსენებათ, ეს პროგრამა წელს შემოდგომით დაიწყო და 2025 წლის 15 იანვარამდე გაგრძელდება და აი ამ დრომდე შეგიძლიათ გაიაროთ რეგისტრაცია და ისარგებლოთ ამ პროგრამით. დეტალური ინფორმაციები შეგიძლიათ ჩემს Facebook გვერდზე შეხვიდეთ და ნახოთ კონკრეტული პოსტი არის და გაეცნოთ დეტალურ ინფორმაციას, ასევე ქართველი სტუდენტების გამოხმაურებას ვიდეო მიმართვებს, რომლებიც სწავლობენ უკვე რუსეთში და ისინი დეტალურად საუბრობენ აი ამ საგანმანათლებლო პროგრამაზე. ნუ წარმატებას გისურვებთ და თუ კითხვები გექნებათ, ასევე შეგიძლიათ მეც მომმართოთ და იქ მითითებულ ნომერზეც დარეკოთ ქართულენოვანი კონსულტანტი გიპასუხებს და აგიხსნის დეტალურად. მადლობა გიორგი, ამასობაში ჩვენი საეთერო დრო ამოიწურა. მე ტელემაყურებელს შევახსენებ, ჩვენი სტუმარი გახდათ პარტია სოლიდარობა მშვიდობისთვის პოლიტსაბჭოს წევრი პოლიტოლოგი გიორგი ირემაძე. მე ორშაბათამდე დაგემშვიდობებით. მადლობა ყურადღებისთვის, ნახვამდის.